ტილო შიდოგისა ბავშვებო საქართველოს საქართველოს ბავშვებო საქართველოს ბავშვებო ეგეთ იგივე საოცრებები ხავს პესეთერში რატო აბა თუ იცი ნეტარატო იმიტომ რომ ხოს სიურპრიზებით არის ახსავს ეგ ეს კვირა დღე კვირა დღე ტილო შიდოგისა თან ტილო შიდოგისა ჩემო ძიფასებო ამ ახალ წელს პირველად ხვდებით ამ წელს და დიახ დიახ და მე მინდა მოგილოცოთ შობა ახალი წელი იულოს ჩემს საყვარელ საქართველოს და გისურვოთ ძალიან ბევრი ლამაზი იმედის და ლამაზი იმედების ლამაზად შესრულებას. წელი ყოფილი იყოს და ბედნიერების განცდა გქონოდეს, წრფელი ბედნიერების. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასეც იქნება და იცი მე არ შემიძლია რომ ზუსტად ამ განწყობით არ გადავიდე ახლა იმ თემაზე, რაზეც უნდა დღეს ვისაუბროთ. ვიცი რა სიურპრიზია თქო. აბა რა. იცი რა. იმ ქალბატონის სახელი და გვარის ხსენება უკვე ძალიან დიდი ზეიმია და გეტყვით, ეს არის ქალბატონი მერი დავითაშვილი. ქალბატონი მერი დავითაშვილი, რომლის სახელთან და გვართთან არის ყოველთვის დაკავშირებული რაღაც ულამაზესი განცდები. იმიტომ რომ ქალი, რომელიც გარდა იმისა, რომ ძალიან სერიოზულ, ასე ვთქვათ, მუსიკას წერდა, იმიტომ რომ დაწერილი აქვს ორი საბავშვო ოპერა, ქაჯანა, ნაცარქექია, დაწერილი აქვს სიმფონიურ სფეროში საოცრად მუშაობდა, ასე კამერული მუსიკა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ბევრი არ მინდა გავაგრძელო, იმიტომ ეს არ არის ჩვენი მთავარი თემა. ჩვენი მთავარი თემა არის ქალბატონი მერის საბავშვო მუსიკა. იცით რა, მე ვფიქრობ, რომ მისი ძალიან ბევრი ნიმუში მსოფლიო საბავშვო მუსიკალური ლიტერატურის, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი შენაძენია. მე არა ვარ გადამეტებული ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ საკმარისია გავიხსენოთ ჩიტო ჩიტო ნაცარა, გავიხსენოთ ეს საწყალი კურდღელი, ანაო ანაბანაო, რომელი ერთი კინომუსიკაში მანანა გაიხსენეთ. მულტფილმები ხალხო წარმოიდგინეთ, წუნა და წრუწუნა, ჩიქთა ქორწილი, მტრობა. ეს რაღაცა საოცრება, მართლა ეს ხალი, აი რაღაცა ჯადოქარი იყო, კეთილი ჯადოქარი ნამდვილად და ძალიან ბევრი დიდი დიდი საჩუქარი დაუტოვა ჩვენ ერთს. იცი რა, დღეს ძალიან ბევრი პედაგოგი მე ხა ნიშნის მოგებით არ ვაბობ, აი პირდაპირ ვაბობ, შეიძლება ცოტა მკივნეულად. ძალიან მოდურ სიმღერებს ასწავლიან, აი ესეთ პატარა ასაკის ბავშვებს და მე კიდევ ვთვლი რომ თუ ამაზე არ გაიზარდა, ეს არის აი სამაგიდო ნიმუშები ნამდვილად. თუ ამაზე არ გაიზარდნენ პატარა ბავშვები, მერწმუნეთ რა, ვერანაირად ჯერთი ვერ იგრძნობენ რომ ყარსაფუძველზე დგანა, ვით უმეტეს საქართველოში. და საქართველოს ქართული სიმღერით, ქალბატონი მერის სიმღერით მარტო ქართველები არ სარგებლობენ, აი ამაშია საქმეა. ძალიან ბევრი ბავშვი იზრდება და კეთილი ვინებოთ, რომ აი ამ ასაკის ბავშვებს აი სიმღერები შევასწავლოთ. მარტო ეს საწყალი კურდღელი რა დღეს რა სწავლობ ამ სიმღერით? მეგობრობას, შეცოდებას, მოფერებას, მოვლას. სიმღერა არის ბრძენი თავის ტექსტით და მელოდიით, საოცრება. და აი ეს სიმღერები, რომელიც მე ჩამოვთვალე, მინდა გითხრათ, რომ ერთ ქალბატონი მერისთვის საფიცარ ადამიანს მიეწყნა. ეს არის მისი ერთადერთი შვილი, ბატონი მამუკა დოლიძე. და მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ იცით, რომ დღეს ეს ადამიანი ჩვენი სტუმარია. აი დღეს ჩვენი სტუმარი არის ადამიანი, რომელიც რომ არ ყოფილიყო, შეიძლება ეს სიმღერები ასეთი საკი, ბატონო მამუკა, თუ შეიძლება მობძანდით, მე ხა ვიწვევ ბატონ მამუკა დოლიძეს ჩვენთან. ის გახლავთ მწერალი, დრამატურგი, ფილოსოფიის დოქტორი და აი ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ისთვის რომ მოგზავნით ჩვენთან და საერთოდ იმისთვის რომ თქვენ არსებობთ, იმიტომ რომ არ ყოფილიყავით, შეიძლება ასეთი საკით, ასეთი შედევრები არ შექმნილიყო. აი შვილის სიყვარული ცოტა სხვა რამ არის. მეცით რა მინდა გკითხოთ პირველ რიგში, ძალიან მაინტერესებს. აი როდესაც ქალბატონი მერი აი ესეთ საოცარ სიმღერებს და საოცარ მუსიკას ქმნიდა, მე ხა როდესაც ვუყურებ მტრობას, როდესაც ვუყურებ ჩხიკთა ქორწილს, წუნა და წრუწუნას, იქ მას ისეთი, გარდა იმისა რომ აქვს საოცარი ასე ვთქვათ მომფერებელი მუსიკა დაწერილი და ძალიან თბილი, როგორც იმ წუთში ამოიცნობ მას შიქალს, თუმცა არის ისეთი მუსიკას შექმნილი და ისეთი საორკესტრო ხერხები აქვს გამოყენებული, რომელიც აი უბრალოდ შეიძლება დაეჭვდე მართლა ქალის დაწერილი. ია ეს ისეთი მამაკაცური მუხტიც დებს შიგნით. მე ძალიან მაინტერესებს როგორი იყო ქალბატონი მერის სახლში, იმიტომ რომ მე მგონია რომ ძალიან თბილი იყო, იმიტომ რომ მე სულ მახსოვს ქალბატონი მერი ასეთი, ძალიან თბილი, ძალიან მომფერებელი და კიდევ ერთი რომ არ აღნიშნო არ შემიძლია, კოლეგების მიმართ იყო თქვენ არიცით როგორი, ან როგორ ახასიათებდა თავის, ეს იყო სამაგალითო ქალი, თუ პიროვნულად თუ მისი შემოქმედებით, მითხარით როგორი იყო სახლში?
უპირველეს ყოვლისა მინდა მოგილოცოთ ახალი წელი, ძველთა ახალი წელი, ქრისტეშობის დღესასწაული, თქვენ და ყველას, ესე იგი და ჩემს საქართველოს, დედაჩემს საყვანებელ საქართველოს. რა მინდა ისეთ გითხრათ, საერთოდ ძალიან მიჭირს მე დედას მუსიკაზე და ლაპარაკი და საერთოდ, იმიტომ ეს ისეთ ემოციასთან არის დაკავშირებული, რომელიც არის ერთჯერადი ემოცია ისეთ, აი უცებ დაგეუფლება და მერე ის გაივლის და ეხა მეორედ ამის კიდე რაღაც განსაკუთრებულ განწყობილება გჭირდება, რომ ისევ ის ემოცია აღადგინო. ემოციის გარეშე ამაზე ისეთ რა სულ ფიქრობდი, რომ აი დღეს რაღაცა წინასწარ მომეფიქრები და ისე გამოსულიყო, მაგრამ არ გამოდის წინასწარ მომეფიქრები, იმიტომ რაღაცა ემოცია, როცა მოიფიქრე ემოცია ხრება. ემოციურად ეს სულ უშუალოდ განწყობიდან უნდა გამოხვიდა. დღეს ეს შესანიშნავი სიტუაცია თქვენს მიერ შექმნილი და ეს დიდი მადლობელი ვარ თქვენი ამის გამო. და რამიდე და მინდა გიპასხოთ თქვენს კითხვაზე, რომ ფაქტიურად დედა ისე ცხოვრობდა, რომ დედა ცხოვრება და მუსიკა ერთი და იგივე რაღაცა იყო, ეს არ იყო ეს განსხვავებული, ეს მუსიკაში სხვა იყო, იმიტომ რაც ის ბუნებით იყო ადამიანი, იმას გამოხატავდა ეს რა თქმა უნდა შემოქმედებაში. გეუბნებოდნა ამიტომ დედა მუსიკას წერს და ახლი არ შემუშავოთ? პირიქით მე მახსოვს, რომ მე ვთამაშობდი როიალის ქვეშ და ზემოთ ჩდილი იყო დედა წერდა მუსიკას და ის სიმღერები, რომელიც დაიწერა ჩემთვის, მე მახსოვს, თვითონ ძალიან პატარა ვიყავი, მაგრამ მაინც მახსოვს ესა. მართლა ეს პროცესი, ეს პროცესი თვითონ იწერებოდა და მე განსაკუთრებით ეს ესაწყალი კურდღელი და დილამშვიდობის ამასე, მე მღეროდი ამას ყველაფერს და დედა თანდათან მისწორებდა ხოლმე და აი ესეთი მასი იქნებოდა ეს თვითონ ეს. თვითონ ძალიან მინდა რომ მომიყვეთ თუ შეიძლება მხოლოდ როის სიმცირის გამო, ისეთი რამდენი რამე მინდა კითხოთ. ერთი ძალიან დიდი მადლობა აი ამ გამოცემებისთვის და მე ვიცი რომ თქვენ ახლა აპირებთ ამ ტრებულის გამოცემას საბავშვო სიმღერების, ხო? კიდე ანუ ეს არის იმუში. და მე ისიც ვიცი რომ თქვენ გაქვთ მე პიესა დაწერილი ქალბატონი მერის სიმღერებზე, ხო? და მე მიმართავ რეჟისორებს რომ ყურად იღონ ეს ფაქტი, იმიტომ რომ ასეულს პიესა დაწერილი ბატონი მამ დრამატურგი გახლა და ქალბატონი მერის სიმღერებზე, ხო? აი სიუჟეტურად რა ძალიან საინტერესოა. ეს ისეთ რა დედას გარდაცვალების მე იმდენად ძლიერი მუხტი მომაწვა მე და ისეთი ჰქონდა ნოსტალგია სინანული და ისეთი ჰქონდა არ შემეძლო რომ არ დამეწერა ესეთ და დავწერე ყველანაირ შეიძლება დრამატურგული ნორმების დარღვევის გაშრე ცდილობდი გავამეხატა ის ემოცია რომელიც დამჭირდა ის ემოცია იმიტომ რომ მე გულგრილად დედაჩემ სიმღერებს ვერ უსმენდი და არ შემეძლო პირველი პერიოდი არ შემეძლო საერთოდ მომესმო მერე და მერე დავიწყე მოსმის და ხო და მერე გაჩნდა ეს მუხტი რომ დამეწერა ეს პიესა ნუ ან საინტერესოა და კიდევ ერთი ჩვენ რუბრიკის თეატრ შევთავაზოთ. მესმის, ხო, არა, მესაც და ალბათ უნდა მოგვისმინონ და კიდევ ერთი მინდა მომიყვეთ თუ შეიძლება ამბავი იმ სიმღერისა მოკლედ რა თეთრიცი და ბიბკიცუ. ეს არის ყველასთვის აი უსაყვარლესი სიმღერა და აი ადამიანი რომელმაც იცის თუ როგორ შეიქმნა ეს სიმღერა. მითხარით. ისიც რა არის აი ახაც შემიძლია თქვა რომ ყოველი სიმღერა არის ცოცხალი არსებასავით. ასე იბადებოდა და ამიტომ ყოველ სიმღერას აქვს თავისი ისტორია. განსაკუთრებით ეს სიმღერა შეიქმნა რაღაც საოცარ პირობებში, ეს იყო ბაკურიაში. ბაკურიანი იყო მაშინ ძალიან ლამაზი პატარა სოფელი და სოფელში ცხოვრობდა ისი არაფერი ძალიან მიყვარდა იქ სოფელში ცხოვრობდი და იქ მახსოვს ახალი წლისთვის ვემზადებოდა დედას იქ ჩვენი მასკე თქვათ მასპინძლების ბავშვებიც იყო ჩართული მეც და ვამზადებდით ახალი წლისთვის დღესასწაულ мама უნდა ჩამოსულიყო და ვემზადებოდით ამას საახალწლო საღამოსთვის და იქ ნაძვი ქონდა ძალიან ლამაზი დედამ ესე იგი ბავშვება გამოვჭერით სათამაშოები დედა გვეხმარებოდა ამ სათამაშოებს ვაკეთებდით აფერადებდით ამზადებდით ყველაფერი და შემდეგ ესე იგი ეს ყველაფერი მოვხდეთ ნაძვისღა და გავიტარეთ ეზოში და დავდგით იქა და აი ამ სიტუაციაში დაიბადა ეს სიმღერა და დედამ დაწერა ჯანსუ ჩარკვიანის მადლობა იმისთვის რომ დაწერა ეს სიმღერა და სიტუაციაში დაიწერა ძალიან დიდი მადლობა როცა ამ სიმღერას ვისმენ მახსენდება ის ძველი ბაკურიანი და ის კვარისუნ გაჟღენთელი სახლი და ის რაღაცა ბავშვები ის ერთად ხმის აი ჩვენს გადმოგვედო ახლა ყველას და ნება მოგვეცით რომ ჩვენ ახლა აი ეს სიმღერა შევასრულოთ მე შორს არ წავსულვარ იმ ოჯახის წევრებს მივმართე ბატონო ეს ისტორიები ყველაფერი უნდა დაგვრჩეს და უნდა ვიცოთ უნდა დაგვრჩეს ამიტომ არის ეს სათავე მეორე პიესას დავწერ ამ ისტორიებს ჩვენი ძვირფასი ადამიანი აქ და მე ხლა შევუერთდები აი იმ შემადგენლობას რომლის ძებნა არ დაბჭირვებია იმ ოჯახის წევრებს მივმართე და აი ეს პატარა ადამიანები რომელიც ასე ჩვენი სტუდიის ბავშვები არიან ეს არის ჩვენი ოჯახი ამიტომ ხა ჩვენ ძალიან დიდი სიამოვნებით და
ბავშვები. აბარა. და ყველა ერთად მიმღერებთ იმ სიმღერას, რომელიც ასე ძალიან გვიყვარს. ელენე. ციდან ფიფქი წვიმა გვირილების ხელაო თეთრი ციდან ფიფქი წვიმა გვირილების ხელაო აბადაში ჩქარადაში აბადელი დელა აბადაში ჩქარადაში Abadeli dela დიდი მადლობა ჩაკი. დროს ვიხალხებ. ისე რა რაღაცა ისეთი ბანები ისმოდა კაცის ხმა და რაღა ვინი? ისე გაჭირვება ვანახე და გაცხება განახეთო. გაგიგია ეს ამბავი. ხო აი ესე ჩვენში ბანები ციკლი. ანუ თქვენ გარბოდით ქაბატონთან ამრეკო. კი. ამჯერად კი. ძალიან დიდი მადლობა ბავშვებო. მოდი ახლა ერთად უნდა პედაგოგებსაც. ერთად უნდა ვიყოთ რაღაცას გასწავლოთ ბიზია და დეიდა. ბიზი არ უნდა დავარღვიოთ. ბავშვებო რო ის ელენე გამომართე. აი რიტუალი რეებსაც შევ ბავშვებს. ეხა ჩვენასაც გავაკეთეთ. ბავშვებო, ბავშვებო, უსმოთ თუ გამომართ სადაც. ოჩა. ბავშვებო, რა უნდა გავაკეთეთ? იცი სამთვლაზე ჩვენ ესეთი ესე ვაკეთებთ ხოლმე სულ. 1 2 და 3 რო დავიშვით, ყველა უნდა ზევით ავყაროთ ეს ფურცლები. კარგი? ნახე, მე როგორ გავაკეთებ? 1 წუთი? ჯერ არა. ესე იგი ჩვენი გადაცემა დასრულებულია. მომავალ შაბათს შევხვდებით. 1 2 3. ოა!